იხილა უფალმა ღმერთმა, რომ გამრავლდა ადამიანთა უკეთურება ქვეყანაზე და თითოეული გულმოდგინედ განიზრახავდა თავის გულში ბოროტებას ყოველდღე. და დაფიქრდა ღმერთი, რომ შექმნა კაცი ქვეყანაზე და განსაჯა. და თქვა ღმერთმა, აღგვი კაც, რომელიც შევქმენი მიწის პირიდან, კაციდან პირუტყვამდე და ქვეწარმავლიდან ცის ფრინველამდე, რადგან ვინანე რომ შევქმენი ისინი. ხოლო ნოემ ჰპოვა მადლი უფალი ღმერთის წინაშე. ბიბლიური პატრიარქის ნოეს სახელი პირველად დაბადების წიგნის მეხუთე თავში გამოჩნდება. იქ ნათქვამია: ლამექს ვაჟი შეეძინა და დაარქვა მას სახელი ნოე და თქვა: ეს დაგვასვენებს ჩვენი საქმეებისგან და ჩვენი ხელების წუხილისგან და მიწისგან, რომელიც დაწყევლა უფალმა ღმერთმა. ბიბლიური გადმოცემის თანახმად, დაცემული კაცობრიობა ღმერთმა მარტო დატოვა. ეს ალბათ ყველაზე დიდი სასჯელია, რაც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ. ღმერთი შემწყნარებელია, მაგრამ დგება ზღვარიც მისი დათმენის. ამ საზღვრის მიღმა წყალობა აღარ ვრცელდება. სწორედ ეს საზღვარი დაირღვა და ღვთის მოთმინებაც დამთავრდა. მხოლოდ ერთმა ოჯახმა შეინარჩუნა სიწმინდე. ამ ოჯახის წევრები ცდილობენ იმ დიალოგის აღდგენას, რომელიც ცოდვით დაცემის შემდეგ გაწყდა ღმერთსა და ადამიანს შორის. ამ სახლის მამა და უფროსი ნოეა. დაუთხრა ღმერთმა ნოეს: დრო ყოველი კაცისა მოვიდა ჩემ წინაშე, რადგან აივსო ქვეყანა მათგან უსამართლობით და აჰა, მე გავანადგურებ მათ და ქვეყანას. ამიტომ გააკეთე შენთვის კიდობანი ოთხკუთხა ძელებისგან, ბუდეებად გააკეთებ კიდობანს და მოგოზავ მას შიგნიდან და გარედან ფისით. 300 წყრთა კიდობნის სიგრძე და 50 წყრთა სიგანე და 30 წყრთა მისი სიმაღლე. შეკრავ და გააკეთებ კიდობას. ხოლო კიდობნის კარს გააკეთებ გვერდიდან. ქვედა მეორე სართულს და მესამე სართულს გაუკეთებ მას. ხოლო მე, აჰა, მოვავლენ წარღუნას ქვეყანაზე ყოველი ხორციელის გასანადგურებლად, რომელშიც არის სიცოცხლის სული ცის ქვეშ და რაც არის ქვეყანაზე აღესრულება. უნდა ვიცოდეთ, რომ თუ შეეცდებით ამოხსნათ ყველა სასწაული, თქვენ დარჩებით ყველაფრის მიღმა. მე ნაწილი ვარ ამ ისტორიისა. მამამ წამიყვანა ამ ამბავთან შესახვედრად. დასაფიქრებელია ყველა საოცრება. ეს არის ხიდი რეალობამდე. ჩვენი გადამღები ექსპედიცია ბორდოშია, ცნობილი ფერდინანდ ნავარას ოჯახში. 1955 წელს მსოფლიოს სენსაციური აღმოჩენის მომსწრე შეიქმნა. ფერდინანდ ნავარამ არარატის მთიდან ნოეს კიდობნის ფრაგმენტი ჩამოიტანა. ფრაგმენტის ანალიზი სხვადასხვა ქვეყნის ლაბორატორიაში ერთდროულად მიმდინარეობდა. კვლევის შედეგების თანახმად, ხის ნაჭერი, რომლის ჯიშის დადგენა გაძნელდა, დაახლოებით 5000 წლის უნდა ყოფილიყო. ბიბლიის თანახმად, კიდობანი არარატის მთაზე შეჩერდა. დიდი არარატი 5165 მეტრის სიმაღლის მთაა. ზღვის დონიდან 4055 მეტრის შემდეგ, ვიდრე მწვერვალამდე, მუდმივი ყინულის საფარია. ღვთის განგებულებაც ასეთი იყო. კიდობანი დაახლოებით 5 კილომეტრის სიმაღლეზე უნდა გაჩერებულიყო. ამ ზონის ქვემოთ მოქცეული კიდობანი
დროთა განმავლობაში უეჭველად განიცდიდა ლპობას და უკვალოდ გაქრებოდა. მეორეს მხრივ, თუ კი კიდობანი მწვერვალზე მოექცეოდა, ის ყინულში სამუდამოდ დარჩებოდა და მისი შემჩნევა შეუძლებელი იქნებოდა. ზამთრის პერიოდში კიდობანი არ ჩანს. ის ყინულის საფარით იფუთება. განსაკუთრებით ცხელი ზაფხულის აგვისტოს თვესა და სექტემბრის დასაწყისში კიდობანი მეტნაკლებად შესამჩნევი ხდება და ყველა აღმოჩენაც, რომელიც კიდობას უკავშირდება, სწორედ ამ თვეებშია გაკეთებული. 1955 წელს ფერდინანდ ნავარა თავისი ოჯახით არარატის მთისკენ გაემგზავრა. მთაზე ასვლა ფერდინანდ ნავარამ თავის შუათანა ვაჟთან, რაფაელთან ერთად განახორციელა. მამა მიცოდა იქაურობა. მყინვარი სულ ნახეთქებში იყო. ის უკვე მესამე დადიოდა მწვერვალზე და ამბობდა, რომ ასეთი მძიმე და ძნელი ნახეთქები ჯერ არ უნახავს. მამა მეკითხებოდა, თუ ხედავდი რამეს. მე მეგონა რომ ხედავდი. 12 წლის ვიყავი და მამას უყურებდი, რომელიც ნაპრალებში ჩადიოდა. და ორივე ვიცოდით, რამდენად საშიში იყო ეს. რა თქმა უნდა, თან ჰქონდა ყველანაირი დაზღვევა, მაგრამ დახმარება რომ დაჭირვებოდა, რამე რომ დაჭირვებოდა, იქ დავრჩებოდით ორივე. მგონია რომ ის ნამდვილად განსაკუთრებული კაცი იყო, მამაცი, გამბედავი და უშიშარი. მე ჩემ შვილებს ამასაკში იქ არ წავიყვანდი. მან ეს გააკეთა და მეც გავყევი. როდესაც ჩავიდა ნაპრალში, დაინახა რომ იყო მტვერი. პატარა ფუნჯი ჰქონდა და დაიწყო გაწმენდა. ასე მივიდა იმ ხის ნაწილამდე. ყველაზე დიდი დანაშაული, რასაც სულიერად დაცემული ადამიანი ჩადის, ისაა, რომ ის მთლიანად მიწიერი ხდება. ასე დროს ის ყველაზე დიდ ვნებას და ზიანს მიწას აყენებს. ამიტომაც მიწა ამ ადამიანებისგან უნდა დაცარიელებულიყო. ღვთაებრივი ჩანაფიქრიც ასეთია. წარღვნის შემდეგ ახალი კაცობრიობა ნოეს შთამომავლობა იქნება. ახლა ყოველმა ადამიანმა, ვიდრე მეორედ მოსვლამდე, უნდა იცოდეს, რომ მისი წინაპარი იყო ჭეშმარიტად მართალი კაცი. განახებთ ნაწილს, რომელიც ჩამოვიტანე. ის ნაწილია, რომელსაც ვინახავთ. აი ეს არის ხე, რომელიც მე თვითონ მოვაჭერი კიდობას. ეს ის ხეა, რომელსაც ვინახავთ სახლში 1955 წლიდან. სამ ნაწილად დავჭერით, რომ ჩანთაში ჩაგვედო. მე, ჩემი ძმები და დედა ვართ პასუხისმგებლები ამ ხეზე. ჯერჯერობით კარგად ვართმევთ თავს. არ ვიცი ჩვენს მერე ვინ შეინახავს. ეს ის ნაწილია, რომელმაც მამასთან ერთად იმოგზაურა მსოფლიოში და იყო გამოკვლეული. აი, ისევ შევინახავ. და წმინდა პირუტყვთაგან შეიყვანე შენთან შვიდ-შვიდი, მამალი და დედალი, ხოლო არაწმინდა პირუტყვთაგან ორ-ორი, მამალი და დედალი. და ცის წმინდა ფრინველთაგან შვიდ-შვიდი, მამალი და დედალი. და არაწმინდა ფრინველთაგან ორ-ორი, მამალი და დედალი. თესლის შესანახად მთელს ქვეყანაზე. რადგან კიდევ 7 დღე და მე მოვავლენ წვიმას ქვეყანაზე 40 დღე და 40 ღამე. და აღგვი ყველა აღმდგომს, რაც შევქმენი მიწის პირიდან. და გააკეთა ნოემ ყველაფერი, რაც უბრძანა მას უფალმა ღმერთმა. და 7 დღის შემდეგ წარღვნა იყო ქვეყანაზე. არსებობს ძალიან საინტერესო გადმოცემა, რომ ცხოველები თვითონ მოდიოდნენ ნოესთან მორჩილად. მუხლებზე დგებოდნენ კიდობნის შესასვლელთან. შევიდა ნოე და მისი სახლობა კიდობანში. თან შეყვა პირუტყვთა და ფრინველთა დიდი დასი. კიდობანში შესახლებული ყოველი სულიერი ღვთის განგებას დაელოდა. ღმერთმა გარედან კიდობნის კარი დაკეტა.
მე-7 დღეს წვიმა დაიწყო. გამოხედა უფსკრულის ყველა წყარო და ცის სარკმელები გაიხსნა. ცნობილია, რომ წარღომ შეცვალა დედამიწის გეოგრაფია, ის 64-ით მაშინდელი აღარ არსებობს, დაიფარა და ასევე შეიცვალა ჰავა, კლიმატი. და პირველად ბიბლიაში ნახსენები არის ზამთარი და ზაფხული წარღვნის შემდეგ, როდესაც უფალი ნოეს ეუბნება, რომ ქვეყნის დასასრულამდე ეს არ შეიძლება, ეს ცვალებადობა კლიმატის და ჩვენ ვიცით, რომ ეს კლიმატური ზონები როგორ არის განლაგებული ჩრდილოეთში, საშუალო სარტყელში და ეკვატორის მიმდებარე ტერიტორიებზე, მაგრამ ყველა სარტყელშიც დამახასიათებელია ერთი და იგივე, რომ ეს უკიდურესობები ზამთარი, ზაფხული და თავის შუალედური გარდამავალი ეტაპებით. მანამდე ბიბლიაში ეს ნახსენები არ არის. რომ ადამი ცხოვრობდა სამოთხეში და იქ იყო განსაკუთრებული პირობები. და იყო წარღვნა 40 დღე და 40 ღამე ქვეყანაზე. და იმატა წყალმა და ასწია კიდობანი. და ამაღლდა მიწიდან. და ძლიერდებოდა წყალი და მატულობდა ქვეყანაზე. და დაცურავდა კიდობანი წყლის ზედაპირზე. და მაღლდებოდა წყალი ქვეყანაზე 150 დღე. და გაახსენდა ღმერთს ნოე და ყველა მხეცი და ყველა პირუტყვი და ყველა ფრინველი და ყველა ქვეწარმავალი, რაც იყო მასთან ერთად კიდობანში. და მოავლინა ღმერთმა სული ქვეყანაზე და დაიკლო წყალმა. და ჩაიკეტა უფსკრულის წყაროები და ცის სარკმლები და შეწყდა წვიმა ციდან. და უკუიქცეოდა წყალი, რომელიც მოედინებოდა მიწიდან. უკუიქცეოდა და მცირდებოდა წყალი 150 დღის შემდეგ. და დადგა კიდობანი არარატის მთაზე. უზარმაზარი ხომალდი გადარჩენილი ადამიანებითა და ცხოველებით გაჩერდა ასევე უზარმაზარ კლდესთან არარატის მთებზე. სხვათა შორის ინგლისში, ოქსფორდის ბიბლიოთეკაში მეტად მნიშვნელოვანი მანიფესტი ინახება, რომელსაც მსოფლიოს 617 გამოჩენილი მეცნიერი აწერს ხელს. მისი არსი ასე გამოიყურება. დადგება დრო, როდესაც წმინდა წერილი და მეცნიერება უმნიშვნელოვანეს წვრილმანებამდეც კი დაეთანხმებიან ერთმანეთს. რადგან სადაც კი არ უნდა მიმართოთ მზერა, ჭეშმარიტ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებსა და რელიგიას შორის სრული ჰარმონიას უფევს. ბიბლიური ხომალდის სიგრძის, სიგანისა და სიმაღლის თანაფარდობა ასე გამოიყურება: 300, 50, 30. ნოემ ღვთისაგან მიიღო კურთხევა, როგორ გადაერჩინა თავისი ოჯახი და სამყარო. თუმცა ის გენოფონდი, რომელიც უკვე იყო ღვთის მიერ შექმნილი. და ამისთვის უფალმა აკურთხა ნოე და მისცა ზომები კიდობნის 300 წრთა სიგრძე, ერგასის ან 50 წრთა სიგანე და 30 წრთა სიმაღლე. კიდობანი იყო გათვალისწინებული იმისათვის, რომ უნდა ტივტივებდეს და იტევდეს იმ რაოდენობას და ცხოველების, ფრინველების ნოეს ოჯახთან ერთად. მათი საარსებო სივრცე ყოფილიყო უზრუნველყოფილი. ამ ზომის ხომალდი არ აგებულა მე-19 საუკუნიდან. ცნობილია, რომ 1854 წელს ინგლისურმა ბრუნელმა ააშენა ესეთი ააგო ამ ზომებით დიდი ხომალდი, დიდი ბრიტანეთი ეწოდა მას. და ცხადია, რომ ეს ფორმაც ამ კიდობნის და მისი ზომებით გულისხმობს, რომ ის
გარკვეული სიჩქარით უნდა მოძრაობდეს, არამედ უნდა დივტირებდეს. აი ეს იყო ჯანდებული ამ კუთხევაში და პრაქტიკული განხორციელება ვინც სადა დარწმუნდა ეს ზომები, ეს შეფარდება, პროპორციები ყველაზე ხელსაყრელია იმ შემთხვევაში დიდი ტვირთია გადასაზრდი. მამას თავიდანვე ჰქონდა იდეა, რომ ყველაფერი გადაგვეღო. ყველა შესაძლო კადრს ვიღებდით. მამა ძალიან ძლიერი იყო. ბევრი არ გვიჭამია. ყინვარი გვიღებდა. კოპის ტბაზე მივედით. ავედით ზემოთ, ჩამოვედით. მართლაც, ბოლოს ძალიან წყუროდა. წყალი აღარ გვქონდა. დავინახეთ ორი ჯარისკაცი. არ დაგავიწყდეთ, რომ სამხედრო ზონაში ვიყავით. თურქეთი იყო აღმოსავლური აზიის ნაწილი და იყვნენ ამერიკელები. სამხედრო პოლიციას ყველგან ხედავდით. ის ორი ჯარისკაცი ძალიან კარგად შეკვდა. ჩემი ჩანთაც კი წამოიღეს და გუთხოვეს გავყოლოდით სასაზღვრო ბაზაზე. მამამ უთხრა ტურისტები ვართო. არა, აქ უნდა მოხვიდეთო, გუბერნატორი უნდა ნახოთო. ასე მიგვიყვანეს გუბერნატორთან, რომელიც ფრანგულად ლაპარაკობდა. მამამ უთხრა, ორჯერ უკვე ნამყოფი ვარ. უბრალოდ სანახავად ჩამოვედი, შეყვარებული ვარ ამ მთაზე. მინდოდა ჩემს შვილებს ენახათ, ჩემს ცოლს, რომელიც კარაკოსში სასტუმროში არის გაჩერებული. გუბერნატორმა უთხრა, თუ ასე გაინტერესებდათ, გეთქვათ და მოგცემდით ასვლის უფლებასო. თუ გინდათ კიდევ ადითო. მამამ უთხრა, არა, პატარას აღარ შეუძლიაო. მამა თავის აღმოჩენას ყველგან აჩვენებდა. ყველაზე მეტად მადრიდის უნივერსიტეტში დაინტერესდნენ, სადაც ხის ასაკს ანალიზი გაუკეთეს. ნოეს კიდობნის საერთო შიდა სივრცე ასობით სატვირთო ვაგონის დატევის შანსი იძლევა. ერთი ვაგონის მოცულობა 76 კუბური მეტრია. ასეთი მოცულობა საკმარისია იმისთვის, რომ იქ ხმელეთზე მობინადრე ყველა ფრინველი თუ ცხოველი მოთავსებულიყო. დღეს დედამიწაზე 1,075,100 სახეობის ცხოველი ბინადრობს, მაგრამ ბევრ მათგანს გადარჩენა კიდობნით არც კი ესაჭიროებოდა. ისინი წყალში ცხოვრობენ, ან შეუძლიათ გაატარონ წყალში განუსაზღვრელად დიდი დრო. სამეცნიერო სტატისტიკა გვარწმუნებს, რომ კიდობანში 50,000 ცალი პირუტყვი და ფრინველი მოხვდა. ამ შემთხვევაში ისინი 208 სატვირთო ვაგონის რაოდენობას დაიკავებდნენ. ეს რაოდენობა კიდობნის მოცულობის დაახლოებით 40%-ს შეადგენს. ასე რომ კიდობნის საერთო მოცულობის 60% ნოეს და მის ოჯახს რჩებოდა საცხოვრებლად, ჰაერის ვენტილაციისთვის და საკვების მარაგის მოსათავსებლად. ბუნებრივია წყლის შეტანა კიდობანში არ იყო საჭირო, რადგან წვიმის მტკნარი წყალი სარკმელიდან შეგროვილი ადამიანებს და ცხოველებს საკმარისად ექნებოდათ. ღმერთმა კიდობანში ადამიანი და პირუტყვი წარღვნის დროს სამოთხის მდგომარეობაში გადაიყვანა. ისინი ერთი საკვებით იკვებებოდნენ, არ მტრობდნენ ერთმანეთს. ნოემ დაიბრუნა ის ძალაუფლება ცხოველთა სამყაროზე, რომელიც ადამმა დაკარგა. შიგნით უნდა ყოფილიყო სათავსოები, გადატიხრული. და ესეც მხოლოდ მე-13 საუკუნეში მიხსენეთ, როდესაც ბევრი გემი ჩაიძირა, რომ შიგნით უნდა ყოფილიყო გადატიხრული, ერთ ამაგრებს ძირს ამ გემის და მეორედ რომ იმ შემთხვევაში თუ ერთი ნაწილი დაზიანდა, გემი მთლიანად არ ჩაიძირებოდა, ის კამერა მოივსებოდა წყლით და იმის იქით არ გავრცელდებოდა და ამით ხომალდი უფრო დაცული იყო ჭადრისგან. კიდობნის ზომების თანაფარდობა სიგრძისა და სიმაღლისა 1:6-თან კიდობანს პრაქტიკულად ჩაუძირავი ხომალდის ხასიათს ანიჭებს. ამ პარამეტრების მქონე ხომალდის მაკეტი კალიფორნიაში ლა ხოიონის ოკეანოლოგიის ინსტიტუტში ააგეს. სპეციალურ აუზში მექანიკური გენერატორის მეშვეობით ისეთი სიძლიერის ტალღები გამოიწვიეს, რომელიც შესაძლებელია ოდესმე ყოფილიყო დედამიწაზე. ამ შემთხვევაშიც კიდობანი გამძლე აღმოჩნდა. შესაბამისად ტექნიკური პროგრესმა მიიყვანა ბოლოს იმ დასკვნამდე, რომ
როდესაც დიდი ტვირთი იყო გადასაზიდი, უნდა აღსინებულიყოს აი იმ პრინციპით, როგორც ჩვენ ვახსენეთ, იმ პროპორციებით კიდობნის, როგორც ემბრუნელმა თავის დროზე ააშენა, ის იყო ერთი და აი განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის დროს საჭირო გახდა ეს დიდი რაოდენობით ან ხალხის, ან ნავთობის, ან იარაღის გადაზიდვა მარტო ტევადობას და აი ამ წონის ტვირთვაც შეიძლება აქაც პრინციპი იყო როგორც ცნობილია ჩვენთვის გემჩენებლებისაგან ეს პროპორციები ისევ ნასესხები იყო ბიბლიიდან ნოეს კიდობნის აი ამ ზომებიდან და ამ პროპორციებს ითვალისწინებდნენ გემჩენებლები ჩვენთვის ესეა ცნობილი ღმერთმა კიდობანი სწორედ იმ ადგილას გააჩერა, სადაც ყველაზე უფრო ხელსაყრელი პირობები იქნებოდა ადამიანთა ხელახალი განსახლებისთვის. და გამოვიდა ნოე და მისი ცოლი და მისი ძეები და მისი ძეების ცოლები მასთან ერთად და ყველა მხეცი და ყველა პირუტყვი და ყველა ფრინველი და ყველა ქვეწარმავალი, რომელიც მოძრაობს მიწაზე, თავისი გვარის მიხედვით გამოვიდნენ კიდობნიდან. და აკურთხა ღმერთმა ნოე და მისი ძეები და უთხრა მათ: აღორძინდით და გამრავლდით და აავსეთ ქვეყანა და დაეუფლეთ მას. და დავდებ ჩემს აღთქმას თქვენთან და აღარ მოკვდება არც ერთი ხორციელი წარღვნისგან და აღარ იქნება წარღვნა მთელი ქვეყნის გასანადგურებლად. და უთხრა უფალმა ღმერთმა ნოეს: ეს არის აღთქმის ნიშანი, რასაც მე ვდებ ჩემსა და თქვენ შორის და ყოველ ცოცხალ სულ შორის, რომელიც არის თქვენთან საუკუნო მოდგმაში. ჩემს წისარტყელას ვდებ ღრუბელში და იქნება აღთქმის ნიშნად ჩემსა და ქვეყანას შორის.